და კვლავ გადავდივართ მახას ჭკადვას პირდაპირ ჩათვაზე ელიტა ბურჯის სათაო ოფისიდან, სადაც უკვე გამოვიდნენ საიას ადვოკატები. მახას რასაცხადებენ იურისტები? ათე, ჩვენ შეგვიძლიათ ამ კითხვით პირდაპირ მიმართოთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურის გაგი მოსიაშვილს, რომელმაც სულ რამდენიმე წუთია დატოვა ელიტა ბურჯის კუთვნილი ტერიტორია. ბატონო გაგი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. სასამართლო განჩინებით ყადაღა დაედო გლობალ კონტაქტ კონსტანტინის საწყობს, რატომ გახდა რითი ხსნის სამართალდამცველი სტრუქტურების წარმომადგენლები რითი ხსნიან იმ ფაქტს, რომ მათ მთელი ტერიტორია დაიკავეს და არავის უშვებდნენ ამ მთელი დღის განმავლობაში? გამარჯობათ. დღეს განჩინების საფუძველზე სწორედ აღნიშნეთ თქვენ გლობალ კონსალტინგის ბალანსზე არსებული ანტენებით და რაღაცა რესივერებით. შესაძლებელია, ნუ განჩინებაში როგორც არის ნათქვამი, შესაძლებელია ადგილი ჰქონდეს ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტს. აქედან გამომდინარე, განჩინების საფუძველზე დაიწყო საგამოძიებო მოქმედება, როგორც არის დაყადაღება კონკრეტული ქონების. აქ საუბარი ამჟამად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედების განხორციელება. შესაბამისად ხდება ამ ერთეული ტექნიკური საშუალებების დაყადაღება. აი ამჟამად ამ სიტუაციაში ვართ ჩვენ. რაც შეეხება საგამოძიებო მოქმედების ჩატარების დროს, ამის უზრუნველყოფა კანონმდებლობის შესაბამისად სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეძლევა, შესაძლებელია მოხდეს მისი, ასე ვთქვათ, დაყადაღება. თუმცა სამართლებრივად, პროცესუალურად რამდენად ჰქონდა ამის უფლებამოსილება ან რამდენად სწორად არის გაცემული განჩინება დაყადაღების შესახებ, მხარეს გვაქვს უფლებამოსილება 48 საათში გავასაჩიროთ ზემდგომ სასამართლოში და მოახერხოთ შემდგომში ჩვენი პოზიციის დაფიქსირება. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეულწილად დაერღვა უფლებები ამ თემასთან დაკავშირებით, იმ თვალსაზრისით, რომ საკუთრება, რომელიც სადაც ახლა ამჟამად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედება, როგორც ჩემთვის ცნობილია, არის ელიტი მეორე კომპანია, ეს არის ბატმა ელიტა ბურჯის საკუთრებაში არსებული ტერიტორია ეს ამჟამად. თქვენ როგორც კი სამართალდამცველები შევიდნენ ტერიტორიაზე, დაახლოებით 9 საათში იყავით ადგილზე, დაარადგინეთ სპეციალური ორდერებიც, რომლის მიხედვითაც უფლება გენიჭებოდათ გაფსარიყავით დაცვის მხარე, რატომ არ გეძლეოდათ ამდენი ხნის განმავლობაში ტერიტორიაზე შესვლის და იმ საგამოძიებო საქმის წარმოების თქვა თვალყურის დევნების საშუალება? სწორად აღნიშნეთ, თავის დროზე გარკვეულწილად, როდესაც ჩვენ გამოცხადდით, გარკვეულად შეიზღუდა დაცვის უფლება, ვინაიდან არ მოხდა ჩვენი დროულად შესვლა საგამოძიებო მოქმედების ჩატარების შემთხვევაში. თუმცა ბოლოს, როდესაც მოხდა, ანუ ჩვენ დავესწარეთ გარკვეულ საგამოძიებო მოქმედებას, რამოდენიმე დაახლოებით 9 საათის შემდგომ უზრუნველყოფილი იქნა ჩვენი შესვლა ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, დღეს ამ ცოტას საგამოძიებო მოქმედება, როგორც არის ყადაღის დადება, მიმდინარეობს გლობალ კონსალტინგის შენობის ტერიტორიაზე. და რამდენი ხანი გაგრძელდება? ჩვენ ამ კითხვით მივმართეთ სამართალდამცველებს, თუმცა მათ პასუხი არ ქონდათ. თქვენ რა გითხრეს, რამდენი ხანი ექნება დაკავებული ტერიტორია სამართალდამცველებზე, რამდენი ხანი გაგრძელდება საგამოძიებო მოქმედება? ვფიქრობ, რომ დაახლოებით ალბათ 1 საათ ნახევარში, როგორც წესი, უნდა დამთავრდეს საგამოძიებო მოქმედება. ტარდება იმ თვალსაზრისით, რომ ეს ერთეულები, რომელიც განჩინებაშია მითითებული, თავსდება ერთ საცავში. აქედან გამომდინარე, ეს გარკვეულ დროშია გაწელილი და შესაბამისად ფიქრობ, რომ დროულად მოხდება ამ ადგილის დატოვება პოლიციის თანაშრომლების მხრიდან. ბატონო გაგი, ჩვენს მოგვაწოდეს განჩინების ასლი ელიტა ბურჯის წარმომადგენლებმა, სადაც მოსამართლის არც ბეჭედი იყო აღნიშნული და არც ხელმოწერა. თქვენ თუ ნახეთ ამ განჩინების ისეთი ასლი, სადაც იყო მოსამართლის აღნიშნული მოსამართლის ხელმოწერა და ოფიციალური სახე ჰქონდა თუ არა ამ დოკუმენტს? ან განჩინების ასლი ჩაიბარა ადმინისტრაციის წარმომადგენლებამ. იქ რეალურად, როგორც აღნიშნა და აღმოჩნდა, ეს იყო ელექტრონული სამართალწარმოებით განხორციელებული ხელის მოწერა. თუმცა რეალურად, რომელიც ჩაბარდა, არ არის დაფიქსირებული ცოცხალი ბეჭედი. ეს უფლებამოსილება, ეს გარკვეული აპელირება ამ თქმედებასთან დაკავშირებით გამოძიება დაცვის მხარე გააკეთებს შემდგომში გასაჩივრების პროცესში და შეეცდება, რომ ამით დაასაბუთოს, რამდენად კანონიერი იყო ან რამდენად უკანონო იყო ის საგამოძიებო მოქმედება, რომელიც ტარდება დღეს ამ ტერიტორიაზე.
თქვენ გასაჩვენება ახსენეთ და ეს განჩინებაში აღნიშნულია რომ ხარეს აქვს 48 საათის განმავლობაში გასაჩვენების უფლება გამოიყენებს თუ არა თქვენი დაცვის ქვეშ ყოფი კომპანია ამ შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კომპანია გასაჩვენების უფლებას გამოიყენებს და შეეცდება თავისი ინტერესები სამართლებრივად დაიცვას სასამართლოში. ეს რამდენად შესაძლებელი იქნება და რამდენად მოტივირებული იქნება ეს უკვე მეორე საკითხი. დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში ჩვენს მეცხრე არხის კითხვებს პასუხობდა საქართველოს იურისტთა ასოციაციის იურისტი გაგი მოსიაშვილი, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გამოვიდა ელიტა ბურჯის ტერიტორიიდან. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ელიტა ბურჯის სათაო ოფისიდან.